არის თუ არა სიბოროტე, როცა ადამიანს აძლევ რჩევას თემაზე, რომელთანაც არანაირი შეხება არ ქონია არასდროს და დასკვნები გაქვს გამოტანილი გადაუმოწმებელი ინფორმაციიდან და მხოლოდ შენი მოკლე ჭკუიდან. როდესაც იმ შემთხვევაში ინფორმაციას, რომელიც თქვენ ურჩიათ როგორც მაწყინარი, სინამდვილეში კი შეიძლება ის იყოს ერთადერთი გზა მისი გადარჩენის. როგორ ფიქრობთ? ეს ბოროტებაა თუ არა? ჩემო კარგებო, როდესაც ვინმე რჩევას გაძლევთ, აუცილებლად დაუსვით ბევრი კითხვები. უსმინეთ პასუხებს გულის ყურით, რათა დარწმუნდეთ მის კომპეტენტურობაში, რა რჩევასაც გაძლევთ. ამიტომ სანამ რაიმე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას მიიღებთ, აუცილებლად გაეცანით იმ ინფორმაციის შესახებ სხვადასხვა წყაროებიდან და დაუჯერეთ მხოლოდ იმ ხალხს, ვისაც უშუალოდ ქონია იმ თემასთან შეხება, რის რჩევასაც გაძლევს, რა თქმა უნდა. დაწერეთ კომენტარებში, ეს სიბოროტეა თუ არა. როცა არაკომპეტენტური რჩევით შეიძლება ადამიანი ააცდინო გზას, რომელიც შეიძლება იყოს მისი ერთადერთი საშველი იმ მომენტში. დაწერეთ კომენტარებში.